სეთურში ამთავარი 6-ზე მეთეთი კვაჭანტირაძე ვარ. რუსული სამხედრო გემი ოჩამჩირეში ვრცელდება ინფორმაცია, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში ოჩამჩირის პორტში რუსეთის სამხედრო გემი პროექტი გაჩერდა. სატელიტური ფოტოებით ჩანს, რომ ეს ხომალდი 28 ივნის ნოვოროსიისკის პორტში იყო, 4-5 ივლისის ფოტოებით კი ის უკვე ოკუპირებულ აფხაზეთშია. მიუხედავად იმისა, რომ ხომალდი კლასიფიცირებულია როგორც სამაშველო ნავი, მისი გამოყენება სამხედრო მიზნებისთვისაც არის შესაძლებელი. 2022 წელს უკრაინაში არაღებულმა ძალებმა ზმენის კუნძულთან მსგავსი ტიპის ნავი ჩაძირეს, რომელსაც ანტისაჰაერო რაკეტები გადაქონდა. ოჩამჩირაში რუსეთის მუდმივი სამხედრო საზღვაო ბაზის მოწყობაზე რამდენიმე თვის წინ საუბრობდნენ ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ლიდერები. ჩვენ ვხედავთ, რომ საფრთხის ქვეშ არის აფხაზეთში მოსახლეობა, იმიტომ რომ ოჩამჩირის საზღვაო სამხედრო პორტში ხდება რუსეთის გემების გადამალვა სევასტოპოლიდან და ნოვოროსიისკიდან. უკვე ერთი გემი განლაგებულია. იმ ინფორმაციით, რასაც მე ვფლობ, დაახლოებით 5 გემი განლაგდება ოჩამჩირის საზღვაო პორტში და 8 წყალქვეშა ნავი და ფაქტურად ის ჩართული იქნება საბრძოლო მოქმედებებში უკრაინის წინააღმდეგ, რაც აძლევს უკრაინას ლეგიტიმურ უფლებას მიაყენოს სამხედრო დარტყმა ქალაქ ოჩამჩირეს და საზღვაო პორტს. ამის ტექნიკური საშუალება უკრაინას აქვს. აქ საფრთხის ქვეშ აღმოჩნდება ჩვენი მოსახლეობა, რომელიც არის აფხაზეთში. აფხაზებმა უნდა გააკეთონ დასკვნა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს გემები არ განალაგონ იქ, რათა საფრთხის ქვეშ არ აღმოჩნდნენ. ფაქტიურად უკრაინა, რომელიც რუსეთთან არის საბრძოლო მოქმედებებში, და საქართველოს ტერიტორია, რომელიც ოკუპირებული რუსეთის ფედერაციის მიერ და აქედან ხდება ჩაბმა ამ სამხედრო ოპერაციებში, ლეგიტიმური დარტყმის ობიექტი ხდება. ბათუმში კი რუსული სამხედრო პატრიოტული ცენტრი ტორნადოს წევრები ომის სიმბოლიკებით დადიან. ინფორმაციას და ფოტოებს რუსი ბლოგერი ნიკოლაი ლევშიცი ავრცელებს. მისი თქმით, რამდენიმე ათეულმა ადამიანმა ამ მაისურებით ფეხით გაიარა ბათუმის სანაპიროზე, შემდეგ კი ურეკში წავიდნენ. ბლოგერი წერს, რომ უკრაინაში რუსეთის სამხედრო შეჭრის სიმბოლოების შეუსაბამობის შესახებ კომენტარებზე მოზარდების თანხლემა უფროსებმა აგრესიული პასუხები გასცეს. პოლიციის მოძახების შემდეგ კი ტერიტორია დატოვეს. შეგახსენებთ, 2022 წელს ოპოზიციამ პარლამენტში მოითხოვა აკრძალულიყო ქვეყანაში გეორგიევსკის ლენტების და რუსული სიმბოლოების გამოყენება, თუმცა მაშინ მხარდაჭერა ამ ინიციატივამ ვერ მიიღო. ყველაფერი თქვენზეა. აირჩევთ ევროპას თუ მოიშორებთ რუსულ კანონს. საქართველოში ახლა კრიტიკული და გადამწყვეტი დრო აცხადებენ თბილისში მყოფი გერმანიის ბუნდესტაგის წევრები. გერმანელი პოლიტიკოსების თქმით, თუ საქართველოში რუსული კანონი ძალაში იქნება, ქვეყნისთვის ევროკავშირის კარი დაიხურება. ისინი ღიად ამბობენ, რომ საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე და ქართული ხალხის და ხელისუფლების გადასაწყვეტია. მოექცევიან საერთაშორისო იზოლაციაში, თუ გახდებიან ევროპული ოჯახის წევრები. რაც შეეხება დაანონსებულ სანქციებს, ბუნდესტაგის წარმომადგენლების თქმით, ის ქართული ოცნების ქმედებების შედეგია. ნინი ბალანჩივაძე ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში, დეტალებით გისმენი. 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე უნდა დააფიქსიროთ საკუთარი პოზიცია ევროინტეგრაციის გზაზე და უარი უნდა უთხრათ რუსულ კანონს. ეს არის ის განცხადება, რომელიც ჩვენ დღეს მოვისმინეთ ბუნდესტაგის წევრების მხრიდან. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები თანხმდებიან იმაზე, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება გადამწყვეტი. ისინი ამბობენ, რომ იზიარებენ და პატივცემენ საქართველოს მოქალაქეების უდიდესი ნაწილის ღირებულებებს, მათ ერთგულება სწორედ ევროინტეგრაციისადმი და სწორედ მათ უნდა გადაწყვიტონ სამომავლო ბედი და ურთიერთობები, თუ როგორი იქნება საქართველოს როგორც გერმანიასთან, ასევე ევროკავშირთან. დღეს გერმანიის ბუნდესტაგის წევრები ყურადღებას ამახვილებენ იმაზე, რომ არჩევნებზე ცხადია, არჩევნებს დააკვირდებიან სადამკვირვებლო მისიები, ამაში მათ შორის აქტიურად იქნება ჩართული გერმანია, ვინაიდან არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ გარემოში, სადაც მოქალაქეებს ექნებათ შესაძლებლობა
მოსახლეობა, რომ გააკეთონ მათი მოსაწონი, შეჯერდნენ იმ კანდიდატზე, რომელიც მათთვის არის სწორედ მისაღები. გარდა ამისა, საერთაშორისო პარტნიორები ხაზს უსვამენ იმასაც, რომ ისინი ხარს უჭერდნენ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მიცემას და მათ ჰქონდათ მოლოდინი, რომ გაგრძელდებოდა რეფორმები, თუმცა ქართულმა ოცნებამ და საქართველოს ხელისუფლებამ რუსული კანონის დამტკიცებით გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რომ შეწინააღმდეგებოდა ევროინტეგრაციის პროცესს. გარდა ამისა, დღეს ჩვენი პარტნიორები ყურადღებას ამახვილებდნენ იმ ძალადობაზე, რომელსაც ჩვენ ვხედავდით რუსული კანონის მიღების დროს აქტივისტებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც უბრალოდ აპროტესტებენ ქვეყანაში რუსულ კანონს და მათი მოთხოვნა არის ევროინტეგრაცია. პარტნიორების მთავარი სათქმელი არის დღეს ის, რომ ისინი ხარს უჭერენ ქართველ ხალხს და გმობენ იმ ნაბიჯებს, რომლითაც საქართველოს ხელისუფლებამ დააშორა საქართველო ევროინტეგრაციის პროცესს და მაშინ, როცა უკვე უკრაინასთან და მოლდოვასთან მიმართებით გაიხსნა მოლაპარაკებები, საქართველო ამ ორ ქვეყანას ჩამორჩება. მე პირადად ვიყავი მხარდამჭერი იმისა, რომ სტატუსი მიიღო ქვეყანას. ეს სტატუსი მიანიჭეს საქართველოს იმის გათვალისწინებით, რომ გატარებულიყო რეფორმები, უზრუნველყოფილიყო ურთიერთობები ოპოზიციასთან და სამოქალაქო საზოგადოებასთან. მაგრამ სამწუხაროდ საქართველოში დავინახეთ რეგრესი. ძალიან შეწუხებულები ვართ იმით, რომ კანონი იქნა მიღებული უპრეცედენტო პროტესტის ფონზე. ეს კანონი ეწინააღმდეგება ევროკავშირის ფასეულობებს და ქვეყანა, რომელსაც ევროკავშირში უნდა ის სხვაგვარად უნდა იქცეოდეს. მიუღებელია ორგანიზაციებს მიეკეროს ეტიკეტი, თითქოს ისინი მუშაობენ საქართველოს ინტერესების საზიანოდ. ეს არ არის ერთადერთი პრობლემა. საარჩევნო კანონმდებლობაც პრობლემურია. ასევე ლგბტ კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება ევროკავშირის ფასეულობებს. ასევე კრიტიკა წარმოუდგენელი შეთქმულების თეორიები. ეს კრიტიკა თან მიმართული არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც. იმ ქვეყნისთვის, რომლის მოსახლეობაც ევროგაერთიანებას მხარს უჭერს, საერთოდ გაუგებარია, როგორ შეიძლება ეს კრიტიკა გამოიყენებოდეს პარტნიორებისა და მოსახლეობისთვის. საქართველოს მოსახლეობას ევროკავშირის წევრობა უნდა. როცა უკრაინა და მოლდოვა იწყებს მოლაპარაკებებს, საქართველომ გადაწყვიტა ამ დროს გზაზე განდგომა. მინდა ძალიან მკაფიო თქვა, თუ ეს კანონი ძალაში იქნება, საქართველოსთვის დაიხურება ევროკავშირის კარი და გზა. იმ დღეს, როდესაც ევროკომისიამ გამოაცხადა, რომ საქართველოს ენიჭება კანდიდატის სტატუსი, საქართველოს დელეგაცია იყო ჩვენთან ჩამოსული. ყველანი ძალიან გახარებულები და ბედნიერები ვიყავით. საუბრობდით იმაზე, რომ ახლა დრო არის და შეგვიძლია შემდგომი ნაბიჯებიც კი გადავდგათ. საქართველოს დელეგაციის საპასუხოდ ჩვენს ჩამოვედით აქ ვიზიტით აპრილში. სამწუხაროდ შეხვედრა საქართველოს პარლამენტის წევრებთან იმ მომენტში აღმოჩნდა შეუძლებელი იმის გამო, რომ საქართველოს მთავრობამ გადაწყვიტა პარლამენტში განსახილველად დაებრუნებინა ის კანონი, რომელიც ერთი წლის წინ პარლამენტიდან გაიტანეს. ერთი წლის წინ, როდესაც მოხდა ამ კანონის უკან გატანა, კაფიოდ გაიცა დაპირება და ითქვა, რომ ამ კანონს არასოდეს დააბრუნებდნენ. სამწუხაროდ ეს დაპირება არ შესრულდა. კანდიდატის სტატუსის მინიჭებასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ფაქტორი ევროკომისიისთვის იყო ზუსტად ამ კანონის გაწვევა. ახლა ჩვენ აქ ერთად ვმუშაობთ, რათა შევთავაზოთ საქართველოს ის გზა, რომელიც მიდის ევროკავშირისკენ. მეორე მხრივ, თუ საქართველოს მთავრობა აირჩევს ამ გზას, ჩვენ მოგვიწევს რეაგირება და მოგვიწევს გადახედვა იმ დახმარებისა, რომელსაც უწევთ საქართველოს. მოგვიწევს გადახედვა ურთიერთობების და ბევრი რამის. ჩვენ გვინდა თანამშრომლობა, მეგობრობა, მაგრამ ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ყველა გადაწყვეტილებას მოჰყვება თავისი შედეგი. ასე თუ იქნება, ამ გადაწყვეტილების მიღება მოგვიწევს, როგორც პარლამენტის წარმომადგენლებს, ჩვენ გვჯერა დემოკრატიის და ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოში ჩატარდება ნებისმიერი ზეგავლენისგან თავისუფალი, ღია და სამართლიანი არჩევნები. საქართველოს ხალხს ექნება საშუალება დააფიქსიროს თავისი ნება და გააკეთოს თავისი არჩევანი. ჩვენ ძალიან ბედნიერები და ამაყები ვიყავით იმით, რომ საქართველომ მიიღო ევროკავშირის წევრობის კანდიდატის ქვეყნის სტატუსი. ეს იყო ისტორიული გადაწყვეტილება არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ ევროპის სხვა ქვეყნებისთვისაც. ჩემი ჩამოსვლის მიზანია მოვნახოთ გზები, რომ ამ გზაზე სვლა გაგრძელდეს. სამწუხაროდ ამ პროცესში მოხდა ნდობის დაკარგვა იმ კანონმდებლობის გამო, რაც ჩემმა კოლეგამ უკვე ახსენა თავის გამოსვლაში. ჩვენ ვიცით, რა პროცესები მიმდინარეობს საქართველოში და ვიცით, რომ უახლოეს მომავალში საქართველოში მალე არჩევნები ჩატარდება. ევროპელი პარტნიორების მოკლევადიანი გამოწვევა მაღალ პროფესიულად უზრუნველყოთ დაკვირვება ამ არჩევნებზე. თუმცა გადაწყვეტილება, რომელი გზით უნდა წავიდეს ქვეყანა ქართველი ხალხის მისაღებია.
დღეს გერმანიის ბუნდესტაგის წევრებმა ასევე წერტილი დაუსვეს ქართული ოცნების პროპაგანდას იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ევროკავშირით გამს ისეთ ნაბიჯებს, რომლითაც იჯებიან საქართველოს მოქალაქეები, ვინაიდან მას შემდგომ, რაც უკვე პრესკონფერენცია, საგანგებო პრესკონფერენციის ოფიციალური ნაწილი დასრულდა, ჩვენ მედიის წარმომადგენლებს მოგვეცან შესაძლებლობა კითხვები დაგვესვა მათთვის და მთავარი კითხვები იყო მათ შორის იმ პროექტებთან დაკავშირებით, რომელიც ახლაც მიმდინარეობს და დღეს მოვისმინეთ პირდაპირი განაცხადი ჩვენ გერმანიის ელჩის მხრიდან, რომ მომდენო დაფინანსებები აღარ იქნება საქართველოში გამოყოფილი სხვადასხვა პროექტებთან დაკავშირებით და ასევე ჩვენი კითხვები შეეხებოდა უვიზო მიმოსვლის საკითხს, თუ რა გადაწყვეტილება შეიძლება იყოს ამ მიმართულებით მიღებული და ჩვენ გერმანიის ბუნდესტაგის წევრების მხრიდან, როგორც თომას ჰაკერის მხრიდან, რობინ ვაგენერის მხრიდან მივიღეთ მკაფიო პასუხი პროექტებთან დაკავშირებით, რომ არც ერთი ის პროექტი არ გაუქმდება და არ შეჩერდება, რომელიც მიმართული არის სწორედ ქართველი ხალხის საკეთილდღეოდ, თუმცა გადაიხედება ის პროექტები, რომელიც მიემართება სხვადასხვა უწყებებს და რომლითაც სარგებლობენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, რაც შეეხება უვიზო მიმოსვლას, აქაც დადასტურდა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გვერდით დგომა ქართველი ხალხისადმი, ვინაიდან მკაფიო იყო მათი პასუხი, რომ უვიზო მიმოსვლა არ უნდა იყოს გადახედილი, ვინაიდან ეს ამით არ უნდა დაისაჯნო საქართველოს მოქალაქეები და მათ უნდა ჰქონდეთ იმის შესაძლებლობა, რომ იმოგზაურონ ევროკავშირის ქვეყნებში. ძალიან მკაფიოდ ითქვა, რომ ახალი პროექტები აღარ დაფინანსდება, შეჩერებულია. რაც შეეხება მიმდინარე პროექტებს, ჩვენ ამას ყურადღებით გადავხედავთ. ვისკენ არის მიმართული, ვინ იღებს ამ დახმარებას და ამის საფუძველზე იქნება მიღებული გადაწყვეტილება. რაც შეეხება უვიზო რეჟიმს, ჩვენ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, როდესაც რაღაცაზე რეაგირებას ვაპირებთ. ჩვენ ვხედავთ, რომ საქართველოს მოსახლეობა სურს ევროკავშირში გაწევრიანება. ჩვენ გვინდა, რომ მათ ჰქონდეთ საშუალება ევროპაში უვიზოდ ჩამოსვლის. გვინდა, რომ ეწვიონ ევროპას, ნახონ როგორია და რას ნიშნავს ევროპული ცხოვრება და ასე შემდეგ. ჩემებზე ახლა ასეთი რეაგირება, ანუ სავიზო რეჟიმის გაუქმება არ იქნებოდა მართებული. მე ვემხრობი იმ იდეას, რომ მოსახლეობისთვის უვიზო რეჟიმს არ უნდა შევეხოთ. ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა 2016 წელს და ამისათვის ძალიან დიდი ბრძოლა გავიარეთ. არა იმიტომ, რომ ტექნიკური პრობლემები იყო, არამედ ეს იყო უდიდესი სიგნალი, რომ თქვენ ჩვენ თანხართ, ჩვენ სივრცეს ეკუთვნით. ასეთი რაღაცის გაუქმება ძალიან მარტივია, მაგრამ ძალიან რთული იქნება პრაქტიკულად შეუძლებელი ამის თავიდან აღდგენა. მე ვშიშობ, რომ ასეთი ნაბიჯის გადადგმით ჩვენ იმ ხალხ ის ქულზე დავასხამ წყალს, ვიც არ არის დაინტერესებული საქართველოს ევროპის ნაწილი გახდეს. ყველაზე კარგი საშუალება იმისა, რომ ხალხმა გაიცნოს ერთმანეთი, იმოგზაუროს და უბრალოდ ესტუმროს ერთმანეთს. ეს განსაკუთრებით ეხება ახალგაზრდობას, რადგან მათ ჰქონდათ საშუალება ჩამოვიდნენ, მიიღონ განათლება, იმუშაონ და ასე შემდეგ. ასე რომ ამის შეჩერება და შეფერხება ჩვენ არ გვსურს. დღეს ჩვენ მოვისმინეთ მკაფიო გზავნილები ჩვენი პარტნიორების მხრიდან. გერმანიის ბუნდესტაგის წარმომადგენლები აფიქსირებენ პოზიციას, რომ ის მხარს უჭერენ საქართველოს მოქალაქეებს და იმისრაფებას და ერთგულებას ევროინტეგრაციისადმი, რომელსაც აფიქსირებს სწორედ უმრავლესობა საქართველოს მოქალაქეებისა, თუმცა მათ ჰქონდათ კრიტიკული გზავნილები საქართველოს ხელისუფლების მისამართი და პირდაპირი განაცხადი, რომ ვიდრე ამ ნაბიჯებს გააგზელებს ქართული ოცნება და ვიდრე ძალაში იქნება რუსული კანონი, ევროინტეგრაციის პროცესი გაყინული იქნება, რაც შეეხება არჩევნებს. აქ მოვისმინეთ მკაფიო განაცხადი გერმანიის ბუნდესტაგის წარმომადგენლების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს მოქალაქეებმა სწორედ არჩევანი ევროპაზე უნდა გააკეთონ. მადლობა, ნინი ბალანჩივაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. შეერთებული შტატების და ევროკავშირის მძიმე გადაწყვეტილების შემდეგ სანქციებს აანონსებს გერმანიაც. ოფიციალური ბერლინი საქართველოს დახმარების შესახებ აღარანაირ ახალ ვალდებულებას აღარ აიღებს. გერმანიის ელჩი პიტერ ფიშერი ღიად ამბობს, რომ საქართველოს მთავრობის კურსის გამო ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი შეჩერდა, ქვეყანა ახალ ფინანსურ დახმარებას ვერ მიიღებს, თუ მთავრობა იყენებს მიუღებელ რიტორიკას მეგობრებთან. მეგობრობა იცვლება, ამბობს დიპლომატი. საქართველოს გაწევრიანების პროცესი შეჩერდა. ახლა ეს ევროკავშირის პოლიტიკა და ეს ძალიან სამწუხაროა, რადგან შეიძლება ყველაფერი სრულიად განსხვავებულად იყოს. ჩვენ შეიძლება წინ ძალიან სწრაფად მივდიოდეთ. გსურს წინსვლა, მაგრამ გაწევრიანების პროცესის სიჩქარე და ხარისხი კანდიდატის ხელშია. მივმართავ ჩვენს ქართულ მეგობრებს. ჩვენ გვინდა, რომ ევროკავშირში გაწევრიანდეთ, მაგრამ თქვენ იცით პროცესი. თქვენ უნდა აკმაყოფილებდეთ ჩვენ სტანდარტებს და თუ ვერ აკმაყოფილებთ, მაშინ თქვენ გაწევრიანებას ვერ შეძლებთ. ასე რომ საქართველოს მოქალაქეებმა და ქართულმა მეგობრებმა უნდა იფიქრონ
ეკონომიკის შესახებ, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ევროკავშირი თქვენთვის, თქვენი შვილებისთვის, თქვენი შვილიშვილებისთვის. თუ ეს გსურთ, ჩვენს კურსს უნდა დაუბრუნდეთ. რაც შეეხება გერმანიას, ჩვენ ასევე საქართველოსთან ურთიერთობების გადახედვას ვაწარმოებთ. როგორც იცით, ჩვენ ძალიან ფართო და ღრმა ურთიერთობა გვაქვს. ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად ვართ საქართველოს განვითარების თანამშრომლობის ერთ-ერთი უმსხვილესი დონორი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამჟამად საქართველოსთან მიმართებაში ახალი ვალდებულებები არ ავიღოთ. ამიტომ გერმანიიდან საქართველოსთვის ახალი ფინანსური ვალდებულებები ამჟამად არ არის. ასევე გერმანიის შეიარაღებულმა ძალებმა ღირსეული პარტნიორის წვრთნებში მონაწილეობა გააუქმა. ჩვენ გავაუქმეთ დიდი სამართლებრივი ფორუმი, რომელიც გასულ წელს თბილისში გაიმართა და ამ ზაფხულს ბერლინში უნდა ჩატარებულიყო. ჩვენ შემდგომ მოქმედებებს განვიხილავთ. საქართველოს ხელისუფლების პრორუსული პოლიტიკის გამო ბრიუსელის უმკაცრესი გადაწყვეტილების პარალელურად სანქციებზე მუშაობას განაგრძობს ქვეყნის მთავარი სტრატეგიული პარტნიორიც. შეერთებულ შტატებში მეგობარი აქტის განხილვა იწყება. სახელმწიფო დეპარტამენტის ყოფილი მაღალჩინოსანი და ჯორჯ ბუში საპრეზიდენტო ცენტრის დირექტორი დევიდ კრამერი მთავარ არხთან ხაზგასმით ამბობს, რომ სავიზო შეზღუდვების გარდა შეერთებული შტატები დააწესებს ფინანსურ სანქციებსაც. თუ საქართველოს ამ 26 ოქტომბრის არჩევნებზე არ დააბრუნა ქვეყანა დასავლურ ვექტორზე, იმ შემთხვევაში ქვეყანა რჩება რუსეთის პირისპირ. იმ რუსეთის პირისპირ, რომელიც ბომბავს საბავშვო საავადმყოფოებს, აწყობს გენოციდს და ასე შემდეგ, აღარ ჩამოთვლი. ამიტომ ნამდვილად ისტორიული შესაძლებლობა აქვს ქართულ ხალხს და ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე გადასულია ქმედებებზე. ეს აღარ არის მხოლოდ განცხადებები და უნდა ველოდოთ შესაძლებელი კიდევ უფრო მკაცრ ქმედებებს, რომელიც შეიძლება გამოიხატებოდეს მაგალითად ხაზინის სანქციებში, რომელიც უკვე ანგარიშების დაყადაღებაზე მივა საქმე. ივანიშვილის რეჟიმი არიცვლის მიდგომებს საკითხებთან. ივანიშვილის რეჟიმი უტიფრად აგრძელებს მოქალაქეებისთვის თვალშენაცრის შეყრას, რომ თითქოს ყველაფერი კარგად არის და ყველაფერი წესრიგშია, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ ვნახავთ, რომ უახლოეს პერიოდში იქნება ძალიან კონკრეტული გადაწყვეტილებები ფინანსურ სანქციებთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში საქართველოს 26 ოქტომბრამდე ეყოლება იზოლირებული დემოკრატიული სამყაროსგან, დასანქცირებული დემოკრატიული სამყაროსგან რუსული რეჟიმი, რომელიც უნდა მოიშოროთ 26 ოქტომბერს არჩევნების გზით. მეგობარი აქტის და ზოგადად სანქციების თემის განხილვა ნიშნავს იმას, რომ საქართველო შეიძლება ძალიან მალე აღმოჩნდეს იზოლაციაში მარტო რუსეთთან. ადამიანებმა, კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა დატოვოს ქვეყანა, ემიგრაციაში წავიდეს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია გვესმოდეს, რომ ჩვენ შეიარაღებული ძალები შეიძლება მართლა ძალიან სერიოზული დახმარების გარეშე დარჩეს და სანქციები, ფინანსური სანქციები, რომელიც ქართულ ოცნებას ემუქრება, ამ ფინანსურმა სანქციებმა შეიძლება საბანკო სექტორი საერთოდ ჩამოანგრიონ და ფასების კატასტროფული ზრდა მოხდეს. ეს გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ეს არის მხარდაჭერა ხალხის მიმართ და კიდევ ერთი გაფრთხილება ხელისუფლებისა, რომელიც წავიდა საკუთარი ხალხის და საკუთარი ქვეყნის კონსტიტუციის წინააღმდეგ. მთავარი ამბავი მაინც უნდა მოხდეს არა ბრიუსელში, ვაშინგტონში ან ბერლინში, არამედ მთავარი ამბავი უნდა მოხდეს საქართველოს ქალაქებსა და სოფლებში 26 ოქტომბერს, როდესაც საქართველოს მოქალაქეები ყველაზე უფრო მართალი და ყველაზე უფრო მტკიცე იარაღით საარჩევნო ბიულეტენით ეტყვიან არას რუსეთის მორჩილ და რუსეთის მსახურ ოლიგარქს. ამ ხელა ამბავი, რომ იქ ცნები შეჩერდა, იქ დაიწყეს ლაპარაკი, რომ სამხედრო დახმარებას არ მიიღებს საქართველო, იქ საქართველოს მიმართ ესეთი აჯაგრული ჯგუფის შექმნა აქ იმისი, რა ქვია, რადიკალური ოპოზიციის ძალებით, მისი გულისთვის, იმის გულისთვის, რომ გამჭვირვალობა მოვითხოვეთ კონკრეტული არასამთავრობო ორგანიზაციებისაგან, რა თანხას ღებულობენ და რა თანხას ხარჯავენ. და თუკი ჩვენი რიტორიკა არ შეესაბამება რაღაც გარკვეულ შემთხვევებში ჩვენი დასავლელი პარტნიორების რიტორიკა, ეს არ არის უცხო დემოკრატიული სამყაროსათვის. საქართველოს მთავრობას ანტიდემოკრატიული პოლიტიკის შეცვლისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს სახელმწიფო დეპარტამენტი. როგორია ქართულ-ამერიკული ურთიერთობების პერსპექტივა ევროკავშირის უმკაცრესი პასუხის ფონზე? ვაშინგტონში აცხადება, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილება საქართველოს დემოკრატიული უკუსლის შედეგია. მეთიუ მილერის თქმით, თბილისთან ურთიერთობების გადახედვა გრძელდება, საქართველომ კი საგარეო კურსი უნდა შეცვალოს.
turnaround is a decision made by the EU and something that they can more appropriately comment on, but I know that ხალთბილისში ოფიციალური ვიზიტი დემოკრატისა და ადამიანის უფლებების საკითხებში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილე უზრა ზეია ჩამოდის. სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსნის ვიზიტი 17 ივლისამდე გაგრძელდება. უზრა ზეია ერევანსაც ეწევა. სახელმწიფო მდივნის მოადგილე საქართველოში დემოკრატიული მართლობის, ანტიკორუფციული სამუშაოების, პრესის თავისუფლების და მოწყვლადი ჯგუფების შესახებ გამართავს შეხვედრებს მთავრობის, სამოქალაქო საზოგადოებების, მედიისა და პარლამენტის წევრებთან. სახელმწიფო მდივნის მოადგილის ოფისის ინფორმაციით, ზეია უცხოური გავლენის კანონთან სხვა არალიბერალურ კანონმდებლობასთან და საქართველოს მთავრობის მავნე რიტორიკასთან დაკავშირებით შეერთებული შტატების შეშფოთებას გაუსვამს ხაზს. საერთაშორისო პარტნიორების მძიმე გადაწყვეტილებების ფონზე სულ უფრო ბუნდოვანი ხდება საქართველოს ნატოს ურთიერთობების. ვაშინგტონში, სადაც ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის საიუბილეო სამიტი მიმდინარეობს, ჩვენი ქვეყანა მთავარი დღის წესრიგის მიღმაა დარჩენილი. მსოფლიო ლიდერების განხილვის თემა თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება და უკრაინის სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარებაა. ალიანსის გენერალური მდივნის განცხადებით, ნატო ელოდება მოკავშირეების საბოლოო შეთანხმებას, რომელიც უკვე კომუნიკეში ჩაიწერება. თათია წოწონავა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. სამიტის დეტალებით გისმენთ, თათია. დიახ, სამიტი ამ წუთებში უკვე უნდა დაიწყოს, ლიდერებს ცოტა შეაგვიანდათ და ახლა იკრიბებიან ისინი ვაშინგტონში და იენს სტოლტენბერგმა ნატოს გენერალურმა მდივანმა გააკეთა მედიასთან კომენტარი სამიტის დაწყებამდე და მისი მთავარი ფოკუსი და აქცენტი იყო სწორედ უკრაინასთან დაკავშირებით და ჟურნალისტების კითხვებით შეხებოდა ძირითადად უკრაინას, საქართველოზე რაც მაყურებელს აინტერესებს კითხვები არ დასმულა დღეს. რაც შეეხება უკრაინას, იენს სტოლტენბერგი ამბობს, რომ ეს სამიტი იქნება მნიშვნელოვანი უკრაინისთვის, მათ შორის ლიდერები, წევრი ქვეყნების ლიდერები შეიმუშავებენ, უფრო სწორედ შემუშავებულია დიდი ალბათობით და საბოლოოდ ფორმალურად დაამოწმებენ ხუთ ელემენტიან პაკეტს, რომელიც იქნება ერთგვარი ხიდი უკრაინისთვის გაწევრების გზაზე. ხიდი გაწევრებისთვის ეს არის ის ფორმულირება, რაზეც მანამდეც ანალიტიკოსები ხშირად საუბრობდნენ, რომ სწორედ ამ ფორმულირებით ჩაიწერება უკრაინასთან დაკავშირებით ნატოს საბოლოო დეკლარაციაში და დღეს ახსენა თავად იენს სტოლტენბერგმაც ეს ფორმულირება. შესაბამისად უნდა ველოდოთ, რომ ნატოს კომუნიკეში უკრაინაზე სწორედ ასეთი ჩანაწერი გაჩნდება, რაც იქნება კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი უკრაინისთვის ნატოში ინტეგრაციის გზაზე და ასევე დღეს იენს სტოლტენბერგმა, ისევე როგორც სხვა ლიდერებმაც, ისაუბრეს უკრაინის სამხედრო მხარდაჭერის აუცილებლობაზე. On Ukraine, I expect allies. უკრაინასთან დაკავშირებით მე ველი რომ მოკავშირეები შეთანხმდებიან არსებით პაკეტზე, რომელიც შედგება ხუთი ელემენტისგან. ერთი არის, რომ ნატოს სარდლობა უზრუნველყოს უკრაინელების დახმარება და წვრთნა. ასევე გრძელვადიანი დაპირება, რომ გავაგრძელოთ მხარდაჭერა. მივიღებთ ახალ განცხადებებს დაუყოვნებელი სამხედრო მხარდაჭერის შესახებ, მათ შორის საჰაერო თავდაცვის თაობაზე, და დაიდება ახალი ორმხრივი უსაფრთხოების შეთანხმებები ნატოს მოკავშირეებსა და უკრაინას შორის. და ბოლოს, ჩვენ გავაძლიერებთ ძალისხმევას უკრაინის ძალებისა და ნატოს ძალებს შორის სრული თავისებადობის უზრუნველსაყოფად. ეს ხუთი ელემენტი ერთად წარმოადგენს უკრაინის ალიანსში გაწევრიანებისთვის ხიდს. შეკავებისა და თავდაცვის თაობაზე ჩვენ უნდა დავაკმაყოფილოთ ჩვენი ახალი და ამბიციური თავდაცვის გეგმის მოთხოვნები. ჩვენ გვყავს 500,000 ჯარისკაცი მაღალ მზადყოფნაში, რაც ყველაზე მაღალი რიცხვია ბოლო ათწლეულების განმავლობაში. ყველაზე მნიშვნელოვანი კი ის არის, რომ მოკავშირეებმა გაზარდონ ინვესტიციები თავდაცვაში. 10 წლის წინ ჩვენ დავდეთ პირობა, რომ თავდაცვისთვის მთლიანი შიდა პროდუქტის 2% დავხარჯავდით. იმ დროს მხოლოდ სამი მოკავშირე ხარჯავდა 2%. მაგრამ ახლა 23 მოკავშირე ხარჯავს 2%-ს ან მეტს. Strong commonality of purpose on Ukraine. არსებობს ძლიერი თანხმობა უკრაინასთან დაკავშირებით, ასევე ჩვენი თავდაცვის გეგმის თაობაზე, რადგან მსოფლიოში არსებობენ ავტორიტარი ლიდერები, რომლებიც ჩვენს ძირეულ ფასეულობებს ებრძვიან. ამიტომ მე მინდა, რომ ნატო ახლა იყოს ისეთივე ერთიანი, როგორიც იყო 1949 წელს. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი გზავნილია სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ, რომელიც ახლა იმყოფება ბრძოლაში. ეს არის უსამ
სასამართლო და აბსოლუტურად გაუმართლებელი ომი, რადგან უკრაინა არ წარმოადგენდა არანაირ საფრთხეს პუტინის რეჟიმისთვის. ამიტომ, როგორც გუშინ პრეზიდენტმა ბაიდენმა აღნიშნა, უკრაინა თავისუფალი ქვეყანა იყო ამ ომის დაწყებამდე და ამ ომის შემდეგაც თავისუფალი და დამოუკიდებელი ქვეყანა იქნება, რაც მათ შორის იქნება ჩვენი სოლიდარობის დამსახურება. უკრაინა დღეს იბრძვის არამხოლოდ არსებობისთვის, არამხოლოდ იმისთვის, რომ საკუთარი ნებით შეეძლოს გადაწყვეტა თუ როგორი მომავალი სურს, არამედ ასევე იმისთვის, რომ შენარჩუნებული იყოს წესებზე დაფუძნებული მსოფლიო წესრიგი. Jens Stoltenbergis tvis am tanamdebobaze es aris bolomisi samiti, Washingtonis samiti, is oktobridan uqo ofitsialurat gadaabarebs mis movaleobebs Mark Rutes, Niderlandebis qopil premier ministr, rats shekheba sakartvelos dges jerjerobits agaro sakmta saministros ar gaurtselebia informatsia visdan apireb shekhodras Ilya Darchiashvili, anu jerjerobits dges mas ar khonia shekhodrebi akhla daiqo shertebul shtatebshi dge da rats chven vitsit aris is rom dges is აპირებს მონაწილეობას პარტნიორი ქვეყნების ფორმატში დაგეგმილ საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში. მადლობა, თათია წოწონავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. განათლების სამინისტროს პირობა ისევ შეუსრულებელია. საუბარია სკოლის პედაგოგებისთვის ხელფასების 500 ლარით გაზრდაზე. ირკვევა, რომ ქართულ ოცნებას ხელფასის ზრდის საკუთარი ფორმულირება აქვს. პედაგოგების ნაწილს ხელფასი მიზერულად გაეზარდა, ნაწილს კი დააკლდა. ერთ-ერთმა პედაგოგმა ფაქტე გააპროტესტა და დარიცხული თანხა 157 ლარი გიორგი ამილახვარს უკან მის პირად ანგარიშზე გადაურიცხა. როგორია განათლების სამინისტროს სახელფასო კრიტერიუმი? ნინო გიგაური ჩაგურთება ამ თემის პირდაპირ ეთერში, გისმენინ. დიახ, მოტყუებული მასწავლებლები უკვე ორი დღე არის განათლების მინისტრს გიორგი ამილახვარს პირად საბანკო ანგარიშზე თანხას ურიცხავენ. ერთ-ერთმა მასწავლებელმა სწორედ 157 ლარი გადაურიცხა. ეს არის თანხის ის რაოდენობა, რითიც მას ხელფასი მოემატა. მეორე მასწავლებელმა მაგალითად სიმბოლურად 41 ლარი გადარიცხა ამილახვარის ანგარიშზე. მათ ეგრეთ წოდებული სკრინებიც კი დადეს საკუთარ Facebook გვერდზე და გაასაჯაროვეს გადარიცხვის ეს ფაქტი. ისინი ამბობენ, მასწავლებლების უმეტესობა ამბობს, რომ შეურაცხყოფელი და ღირსების შემლახველი არის ხელფასის ასე მომატება, იქიდან გამომდინარე, რომ ერთი წელი არის ანონსებს საქართველოს მთავრობა ჯერ კიდევ ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერობის და მისი მეთაურობით, რომ მასწავლებლებს ხელფასი 500-დან 900 ლარამდე გაეზრდებოდათ და ამით ისინი ამაყობდნენ. საკმაოდ ხმამაღალი დაპირება იყო ეს, თუმცა ეს დაპირება, როგორც პედაგოგები, სკოლის პედაგოგები ამბობენ, არ შესრულდა. მაყურებლისთვის უფრო გასაგებად რომ ავხსნათ, არსებობდა თავრობის მიერ დადგენილი ასეთი სქემა. არსებობდნენ სამი კატეგორიის მასწავლებლები: უფროსი, წამყვანი და მენტორი მასწავლებლები, და შესაბამისად მათი სახელფასო დანამატი შეადგენდა 800-1200 ან 1400 ლარს. ეს იყო სწორედ თავრობის დადგენილება, თუმცა ახლანდელმა განათლების მინისტრმა უარი თქვა ამ ყველაფერზე და შექმნა ახალი სქემა, ახალი ფორმულა მოიფიქრა, რისი მეშვეობითაც მოემატებათ მასწავლებლებს ხელფასი. თუმცა მასწავლებლების ძველი სქემა იყო გათვლილი იმაზე, რომ პედაგოგები მუდმივად ცდილობდნენ განვითარებას, გადიოდნენ გადამზადებას, მონაწილეობას იღებდნენ სხვადასხვა ტრენინგებში და ცდილობდნენ, რომ მიიღწიათ განვითარების, პროფესიული განვითარების მაღალი ეტაპისთვის. ახლა ეს სქემა იცვლება და მასწავლებლებს ხელფასი გაეზრდებათ იმის მიხედვით, თუ რამდენ შეადგენს მათი სამუშაო საათი. შესაბამისად ისინი შეეცდებიან, რომ სკოლებში მოიპოვონ უფრო მეტი საათი, და განათლების სფეროს სპეციალისტები, რომელსაც ჩვენ ვესაუბრეთ, ისინი ამბობენ, რომ სკოლაში დაპირისპირებასაც გამოიწვევს ეს მასწავლებლებს შორის. შეეცდებიან, რომ უფრო მეტი საათი აიღონ სხვასთან შედარებით, ასევე ახალი კადრების მიღებასაც შეუშლის ეს ყველაფერი ხელს. იქიდან გამომდინარე, რომ თუ არსებულ საათებს უკვე არსებული მასწავლებლები გადაინაწილებენ, შესაბამისად სკოლაში მისულ ახალ კადრს აღარ ექნება არანაირი პერსპექტივა. აღმოჩნდა, რომ ახალი ფორმულის შესაბამისად მაღალი კომპეტენციის მქონე მასწავლებლებს არათუ მოემატათ ხელფასი, არამედ დააკლდათ, სადღაც 76 ლარამდე დამაკლდა მე, და ამის კომპენსირების მიზნით ჩვენ, ასე ვთქვათ, შემწეობის სახით ორი წლის განმავლობაში დაგვინიშნეს 200 ლარი, რაც ხელზე 157 ლარი გახლდათ. 157 ლარიდან რომ გავითვალისწინოთ
ლარის მატება, რაც იანვრიდან უნდა ყოფილიყო 100 ლარი, გამოდის რომ 57 ლარი მოგვემატა ჩვენ რეალურად და თავმოყარეობა არ მომცემდა იმის საშუალებას, რომ ეს სამოწყალოდ კომპენსირებული 157 ლარი ჩვენთვის დამეტოვებინა და გადავეცი უკან ბატონ მინისტრ ამილახვარს. სამწუხაროდ წლებია სახელმწიფო ძალიან უდიერად ექცევა მასწავლებლებს და ამ პროფესიას ზოგადად. ეს მიკომიქავას ეს საქციელი იყო ზუსტად ის პროტესტი, რომელსაც დღეს ვნახე კიდევ ერთი მასშტაბებელი როლან ჩავაძე შეუერთდა და მან სიმბოლურად 51 ლარი გადაურიცხა. ამიტომ ეს არის მასშტაბებლების პროტესტი, ისინი აქციებზე თქვა საკმაოდ არიან წარმოდგენილები და მე იმედი მაქვს რომ კიდევ უფრო გაიზრდება ეს პროტესტი, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ რომ ფაქტობრივად ხელისუფლება საარჩევნო ცდილობს მასშტაბებლების ხმების მოსყიდას და ეს უნდა შეიცვალოს. სამწუხაროდ ქართული ოცნების განათლების რეფორმა ვერ გაცდა მასშტაბებლებზე ექსპერიმენტებს და ამავდროულად საარჩევნო წელს გარკვეული პოპულისტური ნაბიჯების გადადგმას მათი მიმართულებით და თუ შევხედავთ აი ამ სახელმწიფო მატებას კონკრეტულად ამ სტატუსის მქონე პედაგოგებში ჩვენ დავინახავთ ძალიან მარტივად რა ფასი დაადო მან მასწავლებლის შრომას, როდესაც სადღაც 150-160 ლარიან მატებაზეა საუბარი, თუ დღეზე გადავიანგარიშებთ, დავინახავთ, რომ საკმაოდ წარმატებული მასწავლებლის შრომა ხელისუფლებას დაახლოებით დღის შრომა 6 ლარი უყირს, რაც რა თქმა უნდა არის შეურაცხყოფილი და აბსოლუტურად ლეგიტიმურია ამ სტატუსების მქონე პედაგოგთა ბრაზი ქართული ოცნების და კონკრეტულად განათლების სამინისტროს მიმართ. მოტყუებული მასწავლებლები ამბობენ, რომ თითქმის ერთი წელია ხელისუფლება პირდება მათ ღირსეულ ანაზღაურებას, გასცემენ არაერთ დაპირებას. ჯერ კიდევ ირაკლი ღარიბაშვილი იყო ის პრემიერ-მინისტრი, რომელიც პირდებოდა პედაგოგებს, რომ მათი ხელფასი იქნებოდა ღირსეული და მათ გაეზრდებოდათ ანაზღაურება. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ქართულმა ოცნებამ შექმნა თავისებური სქემა და თავისებური ფორმულა გამოიგონა, რითიც გასცა წინა საარჩევნო დაპირება იმისათვის, რომ მასწავლებლების გულები მოეგო, თუმცა აღმოჩნდა, რომ მასწავლებლების ხელფასი არ გასრდილა. მადლობა. ნინო გიგაური საუბრობდა პირდაპირ ეთერში. სენაკში რიონის პირას მდებარე ორ სოფელ სირიაჩქონსა და ზემო ჭალადით შორის ბორნის მისადგომის მოსაწყობად მერიამ 370,000 ლარზე მეტი დახარჯა. ბორნით მოსარგებლე მოსახლეობა, რომლებიც სამდინარო ტრანსპორტის რეაბილიტაციას ელოდნენ, იმედ გაცრუებული დარჩა. ბორანს მისადგომი არ აქვს და ადგილობრივები ვერ სარგებლობენ. ტვირთი ბორანზე მათ ზურგით აქვთ. ემა გოგოხია იმყოფებოდა ადგილზე და ის ახლა თავად გვეტყვის რა სურათი დახვდა გისმენემა. კეთი სენაკის მერიამ ბორნის ლითონის ფილებით განსახლებლად, ანუ დასამონტაჟებლად 400,000 ლარამდე დახარჯა. ეს არის ბორანი, რომელიც სენაკის მუნიციპალიტეტის 4 მოსახლეობას ერთმანეთთან აკავშირებს. უბრალოდ მოსახლეობა არის იმედგაცრუებული, რადგან ბორანს არ აქვს მისადგომი და ისინი ამ ბორანს ტვირთის გადმოსატანად ვერ იყენებენ, ვერ სარგებლობენ. სწორედ ამიტომ მოსახლეობა შიშობს, რომ მოსავალს ისინი ვერ მიიღებენ. მდინარე რიონის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე ვერ გადმოიტანენ და მერიას თხოვენ, რომ შემოდგომისთვის ბორანს მისადგომი ქონდეს, ამის მონტაჟი მოხდეს, თუმცა ჯერჯერობით ხელისუფლებისგან ამის პასუხი არ აქვს. მდინარე რიონის მეორე ნაპირზე ადგილობრივებს აქვთ, ესე იგი, სასიმინდე ფართობები ჰექტარობით, ასევე იქ იმყოფებიან მეჯოგები, რომლებსაც სენაკის ბაზარში გასაყიდად გადმო აქვთ ყველი და სწორედ მოსახლეობას ტვირთის ზურგით აქვს ბორანზე, იმიტომ რომ ამ ბორანს არ აქვს მისადგომი და მანქანით იქ ტვირთის ატანა არის შეუძლებელი. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, რამდენჯერმე მიმართეს მერიას, თუმცა მერიისგან მათ პასუხი ვერ მიიღეს და ეხლა მედიის გამოყენებით ცდილობენ ცენტრალურ ხელისუფლებას მიაწვდინონ ხმა, რომ სოფლის 4 სოფლის მოსახლეობას შემოდგომისთვის ეს პრობლემა მოუგვარდეს. ახერხებთ რამეს გადმოტანას, ანუ მანქანა ვერ გადმოგვა. მანქანა ვერ გადმოდა, ისე ხალხი დადის. ზურგით გადააქვენ მანქანა და მიდიან იქით. და მანქანით გადააყვანას ვერ ახერხებთ? არა, არა. ჯერჯერობით არა.
როდესაც უამინდობა არის სოფლის მოსახლეობა აცხადებს რომ მათ საერთოდ არ აქვს საშუალება გადაადგილების და ისინი ცენტრს და ასევე სოფელი სოფელს მოწყვეტილია სწორედ ამიტომ სენაკის მერიას თხოვენ რომ რაც შეიძლება დროულად გამოცხადდეს ტენდერი გამოიყოს თანხები და მათ შეძლონ შემოსავლის მიღება საშემოდგომოდ ასევე ისინი აცხადებენ რომ ვერ ახერხებენ საქონლის გადმოყვანას მდინარე რიონის ერთი ნაპირიდან მეორე ნაპირზე და სწორედ ამ პრობლემის გამო ისინი მეჯოგეები ჯერ კიდევ იმყოფებიან აბაშის მისადგომებთან, საიდანაც გურიით არის შემოვლითი გზა, სხვა გზა არ არსებობს, რადგან მდინარე რიონი სოფლის მოსახლეობას, ოთხი სოფლის მოსახლეობას მხოლოდ ბორანით აკავშირებს ერთმანეთს, ამიტომ ადგილობრივები ითხოვენ შველას ცენტრალური ხელისუფლებისგან, რომ ეს თანხები თუნდაც ტრანსფერით გამოიყოს და მათ მოუგვარდეთ ეს პრობლემა საშემოდგომოდ. მადლობა ემა, ეს ემა გოგოხია იყო. ვინ შეცვლის ირაკლი შოთაძეს და ვინ გახდება ქვეყნის მთავარი პროკურორი? საპროკურორო საბჭომ გენერალური პროკურორობის სამი კანდიდატი შეარჩია, მათ შორის არის მოქმედი მოადგილე გიორგი გაბიტაშვილი, ასევე არიან ვიქტორ ახალბედაშვილი და დარეჯან ბუცხრიკიძე. ამ კანდიდატებიდან საბჭოს საბოლოოდ ერთი უნდა შეარჩიოს და პარლამენტს დასამტკიცებლად გადაუგზავნოს. დღევანდელ ხდომაზე ჩატარდა გენერალური პროკურორობის კანდიდატების შერჩევის ფარული კენჭისყრა. საბჭოს დამსწრეწევთა უმრავლესობის მხარდაჭერა მიიღო სამა კანდიდატმა. აღნიშნულ სამ კანდიდატს ხვალინდელ ხდომაზე ცალცაკე ეყრებათ კენჭი და არჩეული იქნება ის კანდიდატი, რომელიც მიიღებს საბჭოს სრული შემადგენლობის 2/3 მხარდაჭერას. შემდგომში საპროკურორო საბჭო არჩეულ კანდიდატს წარუდგენს საქართველოს პარლამენტს შესაბამისი წერილობითი დასაბუთებით. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დღეისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 9 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი ქართული ოცნების დეპუტატები, ვინც ქვეყანაში რუსული კანონი დააკანონა. იცნობდეთ რუსული კანონის ხელმომწერ დეპუტატებს. ნომერი 72. გოდერძი ჩანგსელიანი. ნომერი 73. ქეთევან ჩარგვიანი. ნომერი 74. ვასილ ჩიგოგიძე. ნომერი 65. გიორგი ცაღარეიშვილი. ნომერი 76. ბეჟან წაკაძე. ნომერი 77. ნინო წილოსანი. ნომერი 78. ხატია წილოსანი. ნომერი 79. გრეტა ციცავა. ნომერი 80. გივი ჭიჭინაძე. ნომერი 81. შოთა ხაბარელი. ნომერი 82. გიორგი ხახუბია. ნომერი 83. დიმიტრი ხუნდაძე. ნომერი 84. ვიქტორ ჯაფარიძე. ნომერი 85. სალომე ჯინჯოლაძე.